თანამედროვე ქართული ხელოვნების გამორჩეული წარმომადგენელი, სრულიად განსხვავებული ხატვის სტილით, ტექნიკითა და ხედვით. ეს ვაჟა კაკაბაძეა. თვითნასწავლი მხატვარი, რომლის მიზანი თავისი ფილოსოფიური ჩანაფიქრისა და ხედვების საზოგადოებისთვის გასაგებ ენაზე გადმოცემაა. ასე ახასიათებენ მის შემოქმედებას შემფასებლები. რიგით მესამე პერსონალური გამოფენა, რომელიც მხატვრის 70 წლის იუბილეს ეძღვნებოდა, ამჯერად საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მოეწყო და დამთვალიერებელთა სიმრავლით გამოირჩეოდა. აღსანიშნავია, რომ ვაჟა კაკაბაძე ქალაქ გუდაუთაში დაიბადა. მისი ნახატების კატალოგები ლუვრის, პრადოს და სოფიას მუზეუმებში ინახება. მე ჩემი ნახატებით ყველანაირად ვამყარებ კავშირს თითოეულ ადამიანთან. განცდა არის ის, რაც მე თავიდანვე ვთქვი, სიყვარულიდან სიყვარულამდე. აი ეს არის. სიყვარული არის ყველაზე სუფთა და ძლიერი განცდა. მე დღეს მიყვარს თითოეული ადამიანი, ვინც დღეს მოვიდა ჩემს გამოფენაზე და ეს გამოფენა ემსახურება სწორედ რომ სიყვარულს. პოეტი, გეოლოგი, ეკონომისტი, მრავალმხრივი განვითარების მეცნიერი, ფიზიკის აკადემიის წევრი, ავტორი არაერთი სამეცნიერო ნაშრომის. ბატონ ვაჟამ აჩვენა, რომ მისი შემოქმედებიდან გამომდინარე ის არის ძალიან უნიკალური და საინტერესო პიროვნება. მას ვულოცავთ დაბადების დღეს 70 წლის თავს და ვუსურვებთ წარმატებას შემოქმედებით და ასევე მეცნიერული მიმართულებით. ვაჟა კაკაბაძის შემოქმედებაში უამრავი ემოცია, ფერი და სხვადასხვა სამყაროების გავლენა იგრძნობა, რომელსაც ხელოვანი განსაკუთრებული დინამიკითა და არაჩვეულებრივი სინთეზით გადმოგვცემს.